Սալմատուն, լիա բարնաբիշուլիս, չեմ ուղմերդելաս, ամջադոսնուր Սամխարոս, ամջադոսնուր պետա մետվելելաս, դորից պետականի ուկ էզի արա, ամսութեմշի մայինց, դու ադրե արիս ուղտա, չեն սատգած դախլովիտ աթիոդենց լիսցի, Միսի սուրատեպիս, գալերիա, պերսոնաժեպի, սխադասխա, արիլոգործ սասուլերո թեմատիկա, իսեր Սամուկալակո թեմատիկա, մագրամ, էրդիրան ունդա իտկած գասահոցրան, սատացար գայիք զամնա է Սամուշավրեպը, Հինվելթա բումբուլեմիտ, ես իկնեպա պասկուջի, դուրուջի, խոխոբի, դու սխատա, սխատ, ու թուտիկ ուշի, դու սխատ, մարդլած գասահոցար պետա մետվելեպաս բեմում, դա ռավոդեն սահոցարի աստորը դիսրով, ես պերեպի, խելոնուրատ գանում է որեպեշ թաբեցլիպա սաղտես նախվելց է։ Ես աղնիշնես, ամերիկի շերթե բուշտատևշից, էրոպաշից, ազիաշից, ախլ ամերիկա մոդաշիադա միտու դավից է։ Միսին ամուշևրեպի ամերիկիս կոնդինենցե Միս խատլզ է, չու են մա կատոլիկոս պատրիարդմա, իրլիա մեորիմ հարայերտխել աղնիշնը, դա իմ ծերեշի ծրումելից շուրնալմա լիտերատուրա դա խելոնևա մամաթիով դեց լիստին դապեջնա, միսին թելի բիոգրապիադա մողիտ անոտ մագրամ զգավսի հասած կալբատոնի լիա, ամ հուտունեց նիս առարսեմուս մսոպլիոշի, չենտի, չենայրի, ատարա էրիստույս, ասետի շեմոքմետեպի գամոր չելուլի արյանդա, ունդա իղոս կուլտուրի սախենցիպո արուխտեմոտետ չի դավովա աղմասուրեմ է բյուրոստանդու սասամարդոստանդա սվադասվան մեվախշ է էպտա։ Հոտեսած կուլտուրիս մինիստրի, էրդ թյեշից ես, որմոցտած Սամետի աթաս լաս պրեմի, ասեղլա դանամած Ամիտոն վիծախիրոն կուլտուրի սախեմցպո պոլիտիկա ահուծ սիլեբերիրոն կեղանաշի արմողտես գանատ գուրեպա, չյենի շեմոք մետեպիսա, չյենի հածրմոսիլի խելովանի խալխիսա, դա մե միդա մատլովիտ ահուծ սիլեբ Սատգրիսիս պրոբլեմը միս շեմտեք, դա առայրդի պրոբլեմը մեր ուբրելութը ասեն է, Սախմիստորը, էխլարու ճամութալով, էրդիտ գիար մեկ ուպա նինոս դամսախուրեպած է, ռոմ ծարմուաչին ադամ խարշի դավուլգա, Հոմ ռատկանած դղես սահսուրլելով բյուրով, պոլիցիել էլ թան էրթան, ունդա ոսուլի խոտա, գայ սախլեպինա, այամ սախլիզան ես չսանիշնավի շեմ ուգմետի, իկ դայիպատ ես է, էքսպրոմտատ իդիարով չատարեպուլի Հոցրեպա մողիտարդու նացիոնալ է միցավում առապես, մի ուղետ նացոցևի, ու իմ մետովա, ամիտոմաց առավիս արգեգոնը, թու արդահոտ էքի,
თითოული ქართველი ერთმანეთის გვერდით ასე არავინ არ გიშველის, რაც ამერიკა არ გიშველის. აგეთ ტერნერის განცხადება ცალკე ერთი მეორე, იქით ლავროვის განცხადება. ეს არის ტრანსკონტინენტალური მასონური ორგანიზაციების შეთანხმებული სამი მოთამაშის, იქით ამერიკა, იქით ევროპა, იქით რუსეთი და აპატიდა ფეხებზე კიდია შენი საქართველო, შენი ზია ბარნაბიშვილისნაირი შესანიშნავი შემოქმედები. ეს უცნაური ფერთა გამა გადმოცემული, ჯერ მარტო როცა ხატავ რა არ და ამ ფერების შერჩევაში დააკვირდი თითოეული ფერი როგორი ბუნებრივი, როგორი ამაღლებული და როგორი ღთიურია და როგორი ღთიური მადლია. აი ამის დაანგრევა შეიძლება ეს რომ იყოს სახელმწიფო კულტურის სამინისტროს თუნდაც ერთი თვის ბიუჯეტი ასე გადაუვიდოდა განა იმის ფასი რა უნდა გააკეთონ 7000 და 8000 ლარებს ხელფასს და პრემიებს რო იღებს ყოველთვიურად. გადადუნ ვერძე კი ბატონო თუნდაც კონდეს ვალი უშვებ ამასაც. ჯერ ესეთი ეს არის იურიდიული ლაფსუსები სავსე იქით ხალგატონის დამოვიცხა სახელი რომელიც ნანა რომელმაც წარმოაჩინა ეს ყველაფერი და არავითარი ვალი და არავითარი არ გააჩინა. ეს არის იურიდიული ნონსენსი დარღვევებით მევახშეობით რაც დასჯადია სპათაშორის სისხლის სამართლის საქმე უნდა იყოს აღძრილი აღძრული იმ მევახშის წინამდე რომელიც ასეთ მდგომარეობაში არდებს რომელიც ყალბად იქ 40 კვადრატულ 60 კვადრატულ მეტს კიდე იწვისებს. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, მაგრამ ჩვენ სახელმწიფო არ აქვს. ქართული სახელმწიფო არ აქვს. იმ ხალხს, რომელმაც ვეფხის და მოყმის ბალადა შექმნა, ამ უდიდესი მისტერია მსოფლიო დონისა, ფილოსოფიური და ეს რო ეძახია დემოკრატიული აზროვნებისა, თუნდაც სასამართლო არ გაგვაჩნია, სამართალი არ გაგვაჩნია. პრეზიდენტი არ არის გარანტი ქართველი მოქალაქის, ქართველი ხელოვანის კონსტიტუციური უფლებების დაცვა. ის არის პლასტელინის, საიდანაც საათავენ ციხს, იქით გადაიხრება. აი ეს არის უბედურება. ამიტომაც ჩვენ კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ დავდგეთ ქალბატონ ილიას გვერდით. მე ვიცი რომ ყველამ რომ დაივიწყოს ნინო მიქიაშვილს არასდროს არავიწყდება გაჭირვებული და ყოველთვის ახსენებს საზოგადოებას, რომ საჭიროა ხარში დგომა ერთმანეთისა და ერთმანეთის გადარჩენისათვის ბრძოლა. აი აქ დაიბადა ეს იდეა, რომ პატარა პოეზიის საგამო მოწყობილიყო და მე ვერც წარმოვიდგენდი პოეზიის დილა. წარმოდგენილიყო და მე ვერც წარმოვიდგენდი რომ ამდენი ხალხი უცბად მოვიდოდა. ვფიქრობდი რომ ალბათ ერთი 5 7 აჰა 10 კაცი მოვიდეს მეთქი და დიდი დამსახურებისთვის კიდე მინდა მადლობა გითხრათ ყველას რომ მოგწანდით თქვენ და გულთან მიიტან. ესე იგი საქართველოს ფეთქავს. ქართველები ერთმანეთის ხარში ვდგევართ. ჩვენ არ ვართ ისერი, როცა ევროპელები ვით. დედმამიშვილი დედმამიშვილს ეუბნება 15 წუთზე წუთზე თუ არ მოვა, შეიძლება 5-20 წუთზე აღარ მიიღოს. ჩვენ ასე გვირჩევნია ვიყოთ. თუნდაც არ ვიყოთ პრაგმატულად მოაზროვნები, თუ არ ვიყოთ პედანტები, მაგრამ აი ესე ერთმანეთის გვერდში დრომით გავაძლიეროთ საქართველოს და გადავარჩინოთ ერთმანეთით. მე ხლა გუში პოეზიის საგამო მქონდა გორში, ბატონი ომარ მხეიძე ესრა და ჩემი ნინო ანდრონიკაშვილი და წერმა ცოტა ზამაგვია და ბოდიშს მოვითხო კალბატონულია და დაახლოებით 2 საათზე ჩამოვედი მოგესენებათ პირხეთ და მაგრამ დავიწყოთ მაშინ ერთ ორ ლექს წავიკითხავ ყოველ შემთხვევაში თუ არ მოგეწონებათ კიდე გავშევდებათ. შემი ახალი ციკლი გამოვიდა საჩვენი სულის მისამართი ასე ქვია ამ ციკლს ერთ-ერთი ჩემი ლექსის პატარა პერიფრაზა ამოკვეთილი აქვს და აი პირველი ლექსიდან დავიწყებ რომელსაც ქვია ვედრება. დემაღალას ციხიდან სხვილოს ციხეს გავყურე ირანელმა იყიდა მიწა ოქროს საყურეთ. იქით თურქის ტრაქტორმა ქათლის ველი გახაზა გული ვინც დაუტორა გივი ამი ლახვარსა ინდოელი არაბი რუსიც ჩვენ შეგვესია ხალხმა სული განაბა ელოდება მესიას იესომა ცხოვარო ღვთის მშობელო ქალწულო ერი შენი ცხოვარ იქნებ კვლავ და არწულო იქნებ ისევ გადარჩეს იბერიის თავთავი ველი უფლის განაჩენს ხელაპყრობით სამთავის არასდროს გავქცეულ ვარ წინაპართა მიწიდან ვიყავ ბედი თეული მილხინდა თუ მიჭირდა ისევ ვაზის ჯვარს ვკოცნი თეთრ გიორგის ბედაულს ღმერთო ძალა მოგვეცი ეს მუტირო დედაო. ქალბატონ ლიას მოუსმინოთ. დიდი მადლობა, რა უნდა ვთქვა.
გამასახლოთ, ბედნიერი რომ არ ხოხედავთ. მე შემოგვიდა, ძალიან ძალიან მიმართაც. მე ტელევიზიაში ვთქვი ფაქტობაში რომ ამ სიბერეში შემომივიდა დიდი სიყვარული. ამას მე ვიფულე ფული წაბაკ და ყველაფერი წაბაკ. ლექსი. ფაქტობაში ეს არის სამნაჩამბლო და პოემა. მე ძალიან კარგი ლექსი. რა თქმა უნდა, ყველა პოეტი ძალიან საკუთარია. ვაჟი, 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 აკადემიკოსი. ჯერ მადონ ვაჟას მოუსმინოთ. მოგონება დაღვენტილი სევდებათ თვალებშიაც, ცრემლებს აელვარებს. იქნებ ჩვენი სიყვარულიც ბერდება, როგორც თოვლი უბერდებათ მწერვალებს. რეკეთა ჟამი ქთიური მისტერია, ბიჭს და გოგოს ერთულ სანაც ვალებდა გადაჭრილი სიცოცხლის არტერია, დამზის ჩასვლა ჩვენი გარდაცვალება, ხატების წინ აღვლენილი ვედრება, ვერ აოკებს სულს შმაკსა და მღელვარეს, სიყვარული არასოდეს ბერდება, მხოლოდ თოვლი უბერდებათ მწერვალებს. სასწაული ეს აი ჩემა გოგილმა ხოლო ჩემა ნინო მანდროვიკაშვილმა დედამისი ჩემი დედობილია კაპატონის გამარჯვების შესანიშნაობა მე დედა ადრე დამეუყვა ახალგაზრდობაში და ეს ლექსია სასწაული ქვია ამ ლექსს მე გამოვეცი სხვათაშორის 2003 მე 2007 წლებში ცირი ანთოლოგია დედა ქართულ პოეზიაში ასეთი ანთოლოგია და ყველა ის ქართული ლექსი რომელიც დედას ეძღვნება შევიტანეთ ხალხურ და დაწყებული სასწაული არ გავჩენილ ვარ ამ ქვეყნად ჯერაც და დედა ჩემი კვლავ ცოცხალია ამ სასწაულის მე თვითონ ჯერა მე თვითონ ჯერა წმინდა მარიამ ჩიტის კაბის ქვეშ ჯერისევ დედა ატარებს შეულს ავსებულს ჩემით უკვე უყარვარ თუმცა ვერ მხედავს თუმცა ვერ მხედავს მორცხვი და ჩუმი რა ბედნიერი ვიყავე მაშინ გაჩენილი რომ არ ვიყავ ჯერაც და დედა ჩემი როს იყო ბავშვი მეც მასთან ერთად ვიყავი ჯერა მერე კი დედა იყო ბავშვი ხატივით წმინდა დაუცნაური დატოვა მშვიდად თავის ქმარშვილი და კუბოს თავზე მიწის ხმაური სათლების შუქზე ნათდება ჯვარი და დედა ჩემი კვლავ ცოცხალია სასწაულების ხომ დავიჯერო ხომ დავიჯერო წმინდა მარიამ გონია ჯერა დაბადებულა დედას უწინავს ლალის საყურე კაბას ისწორებს თავისებურა და ჩემი ცავზე სხეულს დახურებს. თქვენ ხშირად გაგიგონიათ ჩვენი პატრიარქის ლოცვა, როცა მამულს ლოცავს, რომ უფალო გადაარჩინე და გაამთლიანე საქართველოს. აი ამ პერიფრაზით არის ეს ლექსი, რომელსაც ქვია მიახლოება. სამთავროში წმინდა ნინოს მივიახლე მაყლოვანს. გასაცდელმა ქართველები როგორ დაგვა ახლოვა. თითქოს ცხადად ვუყურებდი გორგასალის მუზარაც. უღალატეთ, თორემ მტერი მეფეს ვერას უზამდა. მოვაშორეთ წმინდა ქალაქს სარკინოზი აბსული. დავით მეფე ჯვრიან დროში ნახე იერუსალიმს. თამარ მეფე ვეფხის ტყავზე ისვენებდა ამაყად შამქორზე და ბასიანზე მტერი დარდსაც გადაყვა მარტყობთან კვლავ გაიელვა სააკაძის მახვილმა ულეველას ველზე მტერი როცა მოინახირა არაგველნი გწანისის ველს დუღაბივით შეეკვრნენ დავხედავდი კალას ხითთან ხმალ შემართულ ერეკლეს დავუმზერდი პაპის პაპებს გულწრფელებს და ახოვანს მეთო ჩემო განსაცდელმა სულებს მიგვაახლოვა. მელაპარაკე დრო და მანძილი ხომ არ არსებობს სიყვარულისთვის
სიჩუმეს ვიღებ როგორც სამძიმარს და მეშინია ჩემი გულის თქმის მე ლაპარაკე რომ ისე ერთად ვიქნებით დღესაც ხვალაც მუდამაც რომ შეისმინა მაღალმა ღმერთმა ჩვენი ლოცვები ჩვენი მუდარა მე ლაპარაკე რომ ჩემთან გინდა და გეშინია მანტო დარჩენის მე ლაპარაკე თუ როგორ წვიმდა წვიმისგან ცრემლებს როგორ არჩევდი მე ლაპარაკე დრო და მანძილი ბურში ტკივილებს როგორ ალაგებს რადგან ცილშიაც ვიღებს სამძიმარს სიზმრებში მაინც მე ლაპარაკე ლაზარე საქართველო იქნება მალე დალპეს ლაზარე იქნება ლაზარე მალე გაიხწნას მისი აღდგომა შეაზანზარებს ცოდვებით სავსე ამ დედამიწას ბეთანიაში სნეულ ლაზარეს დები იესოს მოსვლას ელიას უძლურება კი ცემში აზავებს და სასთუმალი სნეულ სველი აქვს დიდება უფალს ის მომაკვდავი ძმას დასტირიან მართა მარია გადის 4 დღეს ლოდი საფლავი კი არას ძინავს მართლა მკვდარია მოდის იესო და თავის რჩევს ანუ რომელი გიყვარს უფალო ამ ქვეყანაზე მართალს და ეულს მოაღადე ხმით თკბილად უგალობს აზდეკ ლაზარე გამოვედ გარეთ ხელფეხ შეკრული დგება ლაზარეც და კაცოცხლების თიური წამი თელ დედამიწას შეაზამზა სატრფო და ფიროსმან კი არ გძინავს სულ სამყაროს გაექცე გაერიდო დარდებსა თუ პრობლემებს მიდი ისევ იმერეთი გალექსე სანამ ტყემლებს ქარით დააობლებენ ფიროსმანზე ცხოვრობ ფიროსმანივი სიგარიბეს გძნობ საკუთარ მალებზე გესიზმრება ნიკალაპურ მარილით თაწმინდაზე თავის საფლავს დაეძებს კი არ გძინავს სულს სამყაროს გაექცე ნუ დამტოვე გევედრები იყავ რა მოდი ისევ ფიროსმანი გალექსე ჩეს ქუჩაზე მობარბაცე ნიკალე შალი ვარიანტის პრემიერა ბესაბეთ ვიწალებ მეთოდი და წალობი და შეიძლება 58 სანი ხოი ბესაბე ბევრს აბნევ ისთვის ნუ თუ ეგ ცოდვა გიღირდა იმად რომ გეღალატა ერთგული ქრისთვის და მეფურცრემთა გეხილა წვიმა ან მე ფსალმუნე დავითის მკერდზე ეშხიან თვალებს როგორ ნაბავდი ფსალტირის სიმთა კოსმიურ კნესას ახშობდა ამევნების ნაბადი უშჯულოების ახოცვის წადილს ატარებს მოდგმა ადამის შვილთა ეგება ღმერთო ეგ ცოდვა მადლი სოლომონ ძენის გაჩენა დღიდან დასასრული ცხოვრება გადის შენზე ნატურაში საათი წუთებს თითქოს იპარავს ჩამოდგა ნისლი წვიმის ატაშე უკრავს ვისოცკი კნესის გიტარა ხმა ჩაუხლიჩა ტკივილმა ბგერებს ფთიშავ ტელეფონს აღარ გაწუხებ მღერის ვისოცკი მღერის და მღერის თითქოს ყელიდან იხსნის მარწუხებს ეს სიყვარულიც ხელში ჩაგვაკდა ვეღარ უშველა ოცნების სიო ერთი სიცოცხლე თითქოს დამაკდა მღერის ვისოცკი კანეც იცო გადი გამოდი გუთანო თორემ ქვეყანას უჭირსა ყმანო მაღალი გუდანი სულ დაფჩით ერთი მუჭისა ჩემო ქართულო თავთავო
მახო ბელავ და დეკაო ცხრის დუმის ყაფში თამთამო სალოცავ ზარის რეკვაო გამოაფხიზლე ივერი ერდგული მაცხოვარისა რომ გუგუნებდე სიმღერა ნაი ალაგარ ხარისა სამშობლო ლამის წაგვართვან სუ ყველა ჩვენ გვეცილება ბარბაროსი თუ წარმართი ეს ჯულით დაბრეთ სილები გუთანო გადი გამოდი ჩემო ნიშავ და ნიკორავ ხარის თვალს ცრემლი ჩამოსდის იყო და არა იყო რა მაინც ახალ წელს გილოცავთ გულ დაკოდილი პოეტი გავძახე ციხეს ხვილოსა შენს დასახსნელად პოეტი გულში შენს დასახსნელად დიდი მოურავი ეს ლექსი დათო თარხან მოურავს ეს ჩემს მეგობარს რამ წაგიყვანა ალეპოში ქართველი კაცი თურქეთში როა თუ ეკუთნის ახლა სირიას ისტორიანის ქრონიკონს ტკივილით მარცვლი ბეთჟამ უკუღმართ თარიღებად რომ მოგტირიან მაგრამ აოცებთ შენი დიდი გმირობა დღესაც შვილიც გაწირა თავის თავი ჯანდაბას თუმცა დაიცრემლება ერთაწმინდას კლავ ქართლის ზეცა ნოსტეში კოშკზე ჩამოკიდებს კონგურებს კუცხალს მიდი და სცადე შენს გაწირე შენი ხმაწვილი თამტრის ბანაკში იბობოქრეთ ხუთიოდ კაცმა მიიგრაგნება გორგოთისკენ მამის გზაწვრილი საქართველოდან გადახვეწილ რაინდის ჯვარცმა მოკლული თოვლი გემშვიდობები სიზმარში ცხადში გემშვიდობები აქაც და იქაც წვეთ შენთან ყველა მიწიერ კავშირს უკანასკნელი იცლება ჭიქა გემშვიდობები სიტყვით და ცრემლით გემშვიდობები ტკივილით თრთოლვით რომ მერე ყველა ახალი წელი მოვიდეს როგორც მოკლული თოვლი გემშვიდობები მაგრამ სული ვერ გაიყოფა თურმე ნაწილად ჩვენ ერთი გქონდა საწისი სრული დაუცნაურმა ბედმა გაწირა გემშვიდობები დარდებით მწველი და ასტრალური შეხვედრის ჟორჟოლვი და ისე მოდის ახალი წელი როგორც ცაშივე მოკლული თოვლი მეგობრის გახსენება გაიელვა კეიფების კოცონმა ჩაიქროლეს მოთარეშე ქარებმა მოგონება მუცალივით მოცოცდა და ძმაკაცის ლანდი მემუდარება ქვათახევში გახსოვს როგორ დავწერი რამდენ ლამას აუბნიეთ თავგზა და მე წვილი რომ დავანთეთ სანთელი ბაღდადურით ღამის ბნელი გაზავდა მე ლანდება სიჭაბუკის დღეები ჩხუბითა და ტფობით სავსე ხოჩები ვინოსავსვამ სევდით განახელები თქვენთან მოვალ სიცოცხლეს რომ მოვჩები კლავ მარტოა და ვერ მიგებს ვერავინ სიყვარულის შხამტკმის სავცლი ფიალას ბარათაშვილს გამოექცა მერანი დაზეთ გულზეთ დარდად გადამიარა მზე ჩამავალი თეთრ ღრუბელს დაჰკლავს თათა კალთებზე სისხლი მოწვეთავს ჩემი ცხოვრება როგორ წააგავს თეთრი ღრუბელის თავის მოკვეთას სისხლზე კრთებიან ლურჯი იები მაგრამ ცრემლები ღამეში არ ჩანს რაც მოქვეყნად უპატიები ზეცაში არა მიწაზე დარჩა ზეცაში ყველა ვიყავით ერთად გამოქცეული მიწის დილეგებს თეთრ ღრუბლებს მაინც ნუ მოკლავ მერთო ქარებო აქეთ გამოირეკეთ ხელად ეკადა. აი
და
ასეთი იდეა მეbadeba იქნება აქმის სვარს ესეთი რაღაცა ტექსტი შევადგინოთ პეტიცია სავით რომელსაც გაუგზავნით საქართველოს პრეზიდენტსაც და ასაც კულტურის მინისტრსაც რომ პრემიერ-მინისტრს რომლებიც არიან გარანტი საქართველოს მოქალაქეების კონსტიტუციური უფლებათა დაცვის საელჩოებსაც ასე არა საელჩოები ჯერ რატო ჯერ ხელისუფლებას მიმართ საელჩოებთან რა გვინდა ეს უცხო ქვეყნის ამიტომაც გავაკეთოთ ესეთი პატარა ტექსტი, სადაც ყველა კოპი მოვაწერთ ხელს და გადავცეთ პრემიერ-მინისტრსაც, პარლამენტსაც, პრეზიდენტსაც, როგორც გარანტებს ჩვენი უფლებების დაცვას. ისინი ვალდებულები არიან ჩვენ მოგემსახურონ და არა მარტო 20000 და 50000 პრემიები იყოს. დანარჩენზე არაფერს ვიცით. გავაკეთოთ ასეთი ტექსტი და ბატონო მაშინ ქალბატონს დიდი სურვილი აქვს რომ აი ეს ასწავლოს მომავალთაობას ჩვენს ახალგაზრდებს ხო და ის ვითა შეუქნა უნდა შეუქნა ეხლა კი არა დიდი ხანი ამაზე არის საუბარი და რატომღაც არ უნდა მაინც რა არის ვერ ვიგებ როგორ შეიძლება რომ ეს ჩვენ საჟაროთ რომ ამის შესახებ რომ სამხატვრო აკადემიაში მიეცეს უნდა დიას გარკვეული საათები მაგრამ რატო ამიზეზი და რატო არ ხდება ეს არის ალბათ ეს პეტიციაც კარგი იქნება ამ ტექსში ესეც ჩავწერე და კიდევ ვიტყვის თუ შეიძლება ვახტან ჯაკუბიანის სახლმუზეუმი ყოველთვის დიდი სიყვარული და უძიებელი მუდგას მხარში ყველას ხელოვანს ყველა კულტურის მოღვაწეს და ქალბატონ იდეას გამოფენა ჩვენთან მუზეუმში ერთხელ გამართულა მოგახსენებთ იმას რომ გარკვეული თვეების წინ ჩატა და მისი თანადგომის ასევე ხელშეწყობის გამოფენა გამართულა სადაც უშუალო მონაწილეობა რა თქმა უნდა იმა ბერაძის თანადგომით და ყურადღები დაიწყო ყოველივე და აღნიშნავ იმას რომ ვახტანგ ჯაკუბიანის სახლმუზეუმი და მისი ყველა თანამშრომელი გვერდით უდგას ქალბატონ ლია ბარნაბიშვილს და მუდამ ყოველთვის მისი ერთგული და მხარდაჭერი იქნება ყოველ აქციაზე თუ ყოველ ღონისძიებაზე რაც ჩატარდება მასთან და მის გვერდით აი ქალბატონი ნინო ანდრონიკაშვილის იდეა მინდა გავაჟღერო რომ საპატრიარქოსაც მიმართოთ თხოვნით, რადგანაც საპატრიარქოსაც აქვს თავისი სახელოსნოები, გარკვეული სახელოსნოები, სადაც მინაკას და ასე შემდეგ ერთერთ და სადაც ასწავლიან ამ ხელობას, ასე ვთქვათ, ჩხალებში. მოიდგინეთ, ჩვენ მივაწვდინეთ იქ ხმა დაპირდნენ, მაგრამ რატომღაც მაინც ყველაფერი დაპირებად დარჩა. პატრიარქი იცნობს ქალბატონ ლიას არერთი გამოფენა ჩაუტარებია, მაგრამ არ ვიცი, აი რა ხდება. გაოცებული ვარ პირდაპირ. პიონერთა სახლესაც ხო არ მიმართოთ. იმიტომ რომ იქ გიზრდებიან ბავშვები და მომავალი თაობა. ეს არც მოფიქრებია ჩვენ. საპატრიარქო ჩვენს არ გამოვიდეს. ერთვის ქართულ გენს. ხმამაღლა თუ არ იტყვით აქ არ ჩაიწერე. ვერ არის მოწმობები არ არის. ეს როგორც ვირად ღირებული საჩუქარი ჩამომიტანეს ნიუ-იორკის არტ მუზეუმიდან. აი ფერადი ბუმბულები იყო ჩადებული. აი აქ ფერი წერა და რამე. ჩვენი ჟურნალი ლიტერატურა და ხელოვნება გადიოდა მაშინ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ავსტრიაში და ქალბატონი ლია დაიბეჭდა 12 ნომერი იყო 2008 წლის აი ომის შემდეგ რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ და ყველ თითქმის ყველა კონტინენტიდან მოგვივიდა წერილი ამერიკის შეერთებულ შტატებიდან იური წერილების წერილი ჩვენ წარმოადგენს რომ აქტუალური იყო ამ ნომერზე და კიდე გამოგზავნეთ სორბონიდან და რა ვიცი 1000 იქიდან ავსტრიიდან მაიერი წერდა გვარიცკი მახსოვს რომ ეს რა საოცრება ნახე რომელიც იყო დაბეჭდილი ეს ფერადი ისე არ შეიძლება ჩვენმა ხელისუფლება მიაქციოს ყურადღება რომ მომავალი თაობაც გაიზარდოს და ეს ხელოვანიც გადაურჩინოს საქართველოს ცალკე სახელოსნოს არაძლევ და არ ეხმარებიდა ევროპისკენ გზადა ეს ევროპული გზა იმას არ ნიშნავს რომ ქართული უნიკალური ხელოვნება მოაშკო და გაანადგურო მაგრამ კიდევ მეორე საქართველოს არის ძედისანაბარად დარჩენილი არც იმედი არ მაქვს რომ ჯერ რო ვალე უნდა მოვიხადოთ რომ გავახსნათ ეს წერილები მე არ თქვა რომ იცი რა რატო არ მოგვარდეთ და შე რო გაგვეგო და როგორც იცი ახობე ვიშვიში და ის რომ
გადაურჩინოთ ეს სახლი როგორმე და ზემოს სართულზე არის მანსარდი არის ისეთი რომ იქ სახელოსნოს გაკეთებაც შეიძლება ბატონო ვაჟა ტვერში ძინავს ადამიანს რომელსაც ფილტვებზე ძალიან რთული მდგომარეობა აქვს ჯანმრთელობის მხრივ და როგორც შეგვიძლია ჩვენ ხედავთ ამას მაგრამ არჩევს იმ ბუმბულზე იმ ტვერში ძინავს ადამიანს როგორია ეს არ ვიცი წლების განმავლობაში არ ქონდა სველი წერტილი სად დადიოდა საწყალი ადამიანია გაოგნებული ვარ პირდაპირ და მყიდულობდი წყალს აგერ იციან ვინც მასთან ახლოს არიან და ისე მოგქონდა ნაყიდი წყალი და იმას სვამდა და ცხელ წყალს ასხავდა ბოთლში ისე ითხოვდა ხელებს რომ ეს აი მართლაც ფასდაუდებელი ნახატები შეექმნა და არ ვიცი აი ჩვენი მდგომარეობის ხალხი ყველა ისე ვართ მართლა ერთმანეთს ყავარჯნებით დაგყავს ერთმანეთი მაგრამ ვინც უნდა მიხედოს ის იყრუებს იბრმავებს თვალს რა ვიცი მე არ ვიცი რა ქვია ამას საოცრებაა და რა ვიცი სხვანაირად გავაქტიურდეთ ახლა რომ ისი საპატიო მოქალაქე იგი მერი ასე შეუძლია ინიციატივა გამოიჩინოს და გამოფენა გაყიდვა ასეთი ნამუშევრები ხლა ინოსთვის არ იყოს სამი კუნგული ის საკმაოდ სოლიდური რაღაც თვითონი ნამუშევრის ფასი ევროპულ ფასს ეს კი არა ესე რომ გროშებად ყველა ქულებს იწერს ბატონო ვაჟა მაჟორიტარი დეპუტატი კენჩიკრის ვინმე გაუკეთებს გამოფენას და ყველა ქულებს იწერს აგე ბატონმა დავითმა იცის კარგად რაც ხდება და არ შეიძლება ასე ჩვენ თვითონ ვიყრით თვალებში ნაცარს ფაქტიურად ისე გამოდის ყველა იყენებს აი გავატოლია 10 დღე გაგრძელდება ხო გამოფენა როგორც ვიცი აქ დია გავატოლია არა 10 დღე გაგრძელდება ხო აქ გამოფენა დღეიდან 10 დღე და შეუძლია ნებისმიერ ადამიანს მოვიდეს ხო ასე მათ შორის აღმასრულებელს დასათვალიერებლად ნუ 10 დღე იქნება გამოფენა და აი ძალიან გულდა მაგრამ საერთოდ არ მაგრამ აი დავიცი შურვილი მაგრამ ყველამ ნახოს ეს მაგრამ მართლა ძალიან პენსიერი ვარ ინო შეშებისლე შენახაც ძალიან ძლიერი კომპოზი აი ესეთი არაჩვეულებრივი ხო სულ ყველა გვიყვარს ერთმანეთი მოხედავ და ესე გვიყვარდეს რა ყოველთვის ყველა მერცხლა ჩემო საყვარლებო ფალიცო ბევრი ადამიანები ობიექტებზე არ გადაფასებული არიან. რაღაცებს უყურებენ. აი თქვენ რომ გამოაცხადოთ რომ არ წეგობს ეს არა კალბატონი ვიას ფონდი რაღაც. არ ჩვენ ხალხს მოუშველოთ. მე არავისგან იმედი არ აქვს. აი ხო არის რა ისა და მე ჩემს სიცოცხლეს ერთადები რასაც არ გავაკეთებ ეს არის ბავშვი. აი ეს დაფიქსირებული. ჩვენ ხო რაღაცა რას შესაძლებლობა აქვს ჩვენ ხო დავდებთ. აი რაღაცა რაღაცა და რა გინდა დია. აი მე მაგად გამოვა უკვე რო ეცოვინება თუ აი დია ეს ბანდაბიშვილის ფონდი არსებობს. მე გამოვა ქუჩაში და მეკრება ეს ისა. და აი დავეხმაროთ ამ ადამიანს. და აი კონკრეტულად ახლა ჩვენ ამ ადამიანს უშველ. ხალხის მოდი ჩვენ ამ ადამიანს ჩემი კალბატონი მანანა რო ძალიან გამიჭირდა მანანა კალბატონი მანანა არის ოსახში და მივედი და ძალი ისე საყვარლად დამდა აი ეს და გამომასაბლოდა და ისეთი სადარი ჩემი საყვარელი ისეთი საყვარლად მომიდა და იმ დღეს უკვე არ შემეშინდა ესეთ კალბატონ მანანა რომ მე აი ისეთ როგორი ძნელია 80 წლის ჩათ მიყავდი უკვე მოხანილი ყავდა კალბატონ მანანა მანქანა და ისეთი ისეთ რა მიხრეს აი მაშინ უკვე 230 ამეთია რომ თუ გაქვთ ოქრო არ სიმდიდრეო აი რაღაც ფულიო და რაღაცო აიღეთო და თქვენ თვითონ ქონდეთო და არც ოქრო მაგრამ ფული არ აქვს აი ჯერ კიდევ ოქრო კი არა საოცარი ხალბატონი მე კონკრეტულად ვაპარაკო თემაზე და ამას არასდროს ის რის მე მგონი არ იცით რა საშიშროების წინაშე დგასაცა შე წარმოგიდგენია რია მამა თქვენ შეიძლება აქ ვიდგურია ეს სულად რაც იმას ეს ყველაფერი ესო სხვანაირად ვიყარო შე მე აი ამ ვერ წარმოგიდგენია ეს აი მე ვიცი ახლა თქვენ ვისი დედა ბძაძი ნუ თქო ეს კონკრეტულად რა ას მოვა ძაძი მე მას კარგო კონკრეტულად ძაძაც გავაკეთე არ სამკუთხა ის არის ახლა ის არის ახლა შეიძლება გამოყოს ხალხა
Kanai mas ras gaaketebs Margvelashvili. Prezidentis fondshi sakmaud soliduri tankhebia qela prezidentis fondshi. Daupatijot. Daupatijot prezidentis gamokhen. Amitomas tito prezidentis fondi daekhmaros. Shekhna tes fondi daekhmaros fondi ki gaqara, magra manande amas droshchirdeba, es ari yuridiuli. Мабатет вицес. Шребит გასაკეთებელი ადმინისტრაცია და ოფიციალური სახეობა უნდა მიეცეს ანგარიშიო გაიხსნას და ყველა ანგარიში გაიხსნას. იბატონ, ხალხმა გადაარჩინოს ეს ერთი შეხოთ. მაგრამ სატელეფონო ზარალდება, მაგრამ ამ თანხის შეგროვებას გასჭირდება მაინისტრო. მაგრამ ხალხი ქუჩაში გამოვიდო და ახალ პრეზიდენტს საერთოდ დაფხალზება. კარგით, ეხლა ეს სხვა რაღაცა, ეხლა მიტინგში ნუ გადაიყვა დღევანდელ საღამოს. ეს საღამო გადასულა. მაგრამ ეს ჯახი განსაკუთრებულია. არა, ბატონო, ნიკო და ბატონო, ბაიას მიყავთ ეს საქმე და მიყვეთ ჩვენს ამ ლამაზინებას. თუ საჭიროა, ეს ბატონო დროში 9 გავხდები და 15 და 20. მიყვეთ ჩვენ ამ ორი ადამიანის მიმართულება. მარტო გამოსახლება ხო არა, ხელოვანი მწერალი და ხელზეა. ჩვენ ყველა მოკრძალებია რაღაც, მაგრამ ეს არის ბუდი ლაპარაკი, რომ ლაპარაკად არა. ერთი სურათი დაკარგვაქდი. აიგეთ ბრუსელი, გააკეთეთ ტექსტი. საქართველოს მთავრობის კიბატონ ხელისმოწერებით და რომელსაც მე დაუწა. ბრუსელი რადგანა საგვა. გარკვევით მოვაწერთ ჩვენი სახელი და გვარი და ხელმოწერი დავადასტურებით ეს. ეს იქნება იმ ტექსტი, რომელიც დაბიჭდილი კონიუმია, უკაცრავად და მე ხელისმოწერა. ანუ მიდის თავრობაში. ტექსტი. იცით, მაშინ ესე გავაკეთოთ, ერთ პირს გავაკეთეთ ორიგინალურ ხელწერილს და ბოლოში გავაკეთოთ თქვენი ხელწერილები და მე დაურთავ დაბეჭდილს და ისე გავაკეთოთ. და გადაწყვეტილება. იბატონო, ეს მივაწერო და მე გავაკეთე. ახლა ხოვება შევკრიბა. რა თქმა უნდა, კომპიუტერში ვერ ტექსტი გადავიტან და დაბეჭდილზე მე ჯობია. აი, ხელი მოვაწერო. Gracias.